მწვანე კონცხი ბოტანიკო სილკროვის ჯგუფის და ანაგის ერთობლივი პროექტია. პირველ რიგში ამ პროექტს გამოარჩევს მისი ადგილმდებარეობა. საცხოვრებელი კომპლექსი მწვანე კონცხზე არის განთავსებული ბათუმიდან 9 კილომეტრის დაშორებით, რაც საშუალებას იძლევა, რომ დამსვენებელმა საღამოს 7 გარემოში გაატაროს, ხოლო გასართობად ბათუმისკენ მიაშურდეს. 2020 წლის გაზაფხულზე დაიწყეთ პროექტი მწვანე კონცხი ბოტანიკოს მშენებლობა. კომპლექსი ჩაფლული არის სუბტროპიკულ სიმწვანეში. მას გამოარჩევს ბოტანიკურ ბაღთან სიახლოვე, რომელიც დაახლოებით 100 წლის წინ დაარსდა და იქ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან უამრავი მცენარე არის თავმოყრილი. სწორედ ასეთ გარემოში შეძლო ქართულმა არქიტექტურულმა კომპანიამ Multivers არქიტექტურამ შეექმნა ისეთი პროექტი, რომელიც გათვლილია მაქსიმალურად დამსვენებელის კომფორტსა და სიმშვიდეზე. თავი იდეა მოდიოდა არსებული ლანდშაფტიდან. შენობის კონტურის იგივენაირად ზუსტად იმეორებს კონტურს იზოგიფსების. ჩვენ შევეცადეთ, რომ შენობები განგვეთავსებინა ისე, რომ არ შეეშალა ამ ახალგანაშენიანებას ძველი კავშირებისთვის ხელი და თითქოს გამხდარიყო ნაწილი ამ ძველი გეგმარების. კავშირებში გულისხმობ კიბეებს და ბილიკებს, რომელიც იყო მწვანე კონცხის გენერალური გეგმის ნაწილი ალბათ თავის დროზე. ეს კიბეები სრულად შევინარჩუნეთ და გონია რომ ჩვენი შენობაც ძალიან კარგად ეწერება ამ შემთხვევაში ამ ტერიტორიაზე. მწვანე კონცხი ბოტანიკა ორი დამოუკიდებელი შენობისგან შედგება და იქ სულ 81 ბინაა განთავსებული. თანაც შენობები ისე არის დაპროექტებული, რომ თითო სართულზე მხოლოდ 7 ბინაა, რაც მაქსიმალურად ზრდის სიმშვიდესა და კომფორტს. ბინების დაახლოებით 20-30% ეთმობა ტერასებს, საიდანაც იხსნება პანორამული ხედები შავ ზღვაზე. ბინები ბარდება სრული რემონტით. კომპლექსის ინფრასტრუქტურა მაცხოვრებლის სიამოვნებაზეა გათვლილი. აქ თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ სარელაქსაციო და სავარჯიშო დარბაზებით, საცურაო აუზით, რესტორნით და ბარით. ახლომდებარე სანაპირო და ტყე იდეალურია გამტვირთვისა და პიკნიკებისთვის. აქვე იპოვით საფეხმავლო და საველოსიპედო ბილიკებს, სადაც შეგიძლიათ ისეირნოთ და დატკბეთ სუბტროპიკული სიმწვანე.